საძლევლობებით საკმაოდ დიდი ადამიანური რესურსით ჩვენს კომპანიაში დასაქმებულია 3000-მდე ადამიანი. ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებს ჩვენი პროდუქტის. ფოლიგონოლოგიურად რომ 4 სტელზე დღემდე ვერგანი მნიშვნელოვანია მოტივაცია. მოსაკითხია, სადაც ობიექტურად არსებობს პროფესიული კადრების დეფიციტი, რაც აქტიური თანამშრომლობის ჯეროვანი თანამშრომლობის პოლიტიკის პოლიტიკას ჩვენ ერთი სათავეში არის ეს ადამიანი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ეს არის ზოგადი ხაზი ჩვენ კომპანიის პერსპექტივას უკვე გადავის თვალებში იქითხება, რომ სამშრომლობა პროდუქტიული სასარგებლო კომპანიას აქვს სერიოზული გეგმები, სერიოზული განაცხადი პერსპექტივაზე, მადნის მოპოვების მასშტაბებთან დაკავშირებით და შესაბამისად კომპანიის პერსპექტივა და ხვალინდელი დღე წარმოუდგენელია შესაბამის კადრების არქონის პირობებში. ამდენად ტექნიკურ უნივერსიტეტთან გავაფორმეთ მემორანდუმი სტუდენტების პრაქტიკაზე წავყვანის, სტუდენტების სტიპენდიაზე დანიშნვის, სტაჟირების გავლის და შესაბამისად მერე წარმატებული სტუდენტების ჩვენ წარმოებაში დასაქმების თავობაზე. ამდენად მე ვფიქრობ, რომ ეს გაუმჯობესებს შესაძლებლობას როგორც კომპანიის, ასე ტექნიკური უნივერსიტეტის რო კვალიფიციური და ნორმალური კადრები გამოჩნდა. მემორანდუმი RMG ჯგუფსა და ტექნიკურ უნივერსიტეტ შორის გულისხმობს საკითხთა მთელ სპექტრს. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ის, რომ RMG ჯგუფი მიიღებს მონაწილეობას ლაბორატორიების ტექნოლოგიურ გადაიარაღებაში. ეს არის სამთოგეოლოგიური ფაკულტეტის და ქიმიური ფაკულტეტის ლაბორატორიები. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის სტუდენტებისათვის, რადგან ესეთი მემორანდუმი საშუალებას გვაძლევს, რომ დავიწყოთ დავსაქმნოთ ისეთი კომპანიაში, როგორიც არის RMG, გავიაროთ სტაჟირება და შემდეგ ეს სტაჟირება და თანამშრომლობა გახდება საომოლოდ გარანტი იმისა, რომ ჩვენი თეორიული ცოდნა გადავიტანოთ პრაქტიკული მიზნებისათვის, გამოვიყენოთ და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში როგორც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის, ასევე კომპანიისათვის ძალიან სასარგებლო იქნება, იმიტომ რომ კარგი პროფესიონალი კადრები გაიზრდებიან.